ერთ ნაწყვეტს აგიკითხავთ, რომელიც ჩემი ყოფიდან არის. რაღაცა ისტორია მაინდამაინც არ მახსენდება, რომ ამ ლექსთან დაკავშირებით მქონოდა, მაგრამ თავისთავად რასაც ამას წავიკითხავ, ეს არის თავისთავად ისტორია, რომელიც სხვადასხვა დროს ზოგი მომისმენია, ზოგი თავს გადახტომია და მე ერთად ეს ყველაფერი ასეთი სათაურით დავწერე: ნაწყვეტი ჩემი ყოფიდან. ნაწყვეტი ჩემი ყოფიდან. წინათ ერთი სული მქონდა ბავშვებს დაეძინათ. შევიდოდი ოთახში, დავხედავდი მძინარეებს და ჩუმად დავიძახებდი: ადი ხანჯალავ, გძინავს თუ გვიძავსო? რომელიმე მეტი ჩარაშვილი მეტყოდა: გვიძავს და გარედან ძაღლების ყეფა, მანქანების სიგნალის ხმა და მეზობლების სხვების გასაგონად ლაპარაკი არ მაძინებსო. გავვარდებოდი გარე და ყველას დავიფრედი, სიჩუმის დარაჯად დავდგებოდი. მერე ნიჟარაში შევძრებოდი და 15 წუთში ცხენად ქცეული ისევ გარეთ ისკუპებდი. უკან მომყვებოდნენ ცოცხი, ტაფა, როდინი, სარეცხის თოკი, სარჭები თურთ და ციცხვი. ბებიაჩემი ამბობდა: ღამით ყველა ოჯახიდან მიდიან ყველაზე მამაცი ნივთები და სხვებთან სამკვდრო სასიცოცხლო ომებში ებმებიანო. ჩემს წინ გამოჭიმულ თანამებრძოლებს, ცოცხს, ტაფას და ასე შემდეგ ბრძოლის წინ სიტყვით მიუმართავდი. ძირითადად იმას ვეტყოდი, რომ თუ ოჯახის კეთილდღეობა სურდათ, მოწინააღმდეგისთვის ზურგი არ უნდა ეჩვენებინათ. დილით ლოგინში ვწევარ ოფლიანი, ცხენობიდან ფაფრის ნაწილიღა შემორჩენია, თვალებზე ჩამოფხატული ჩოლკა. წუხელ დაჯილდოებაც მომისწრია. ცოცხს წითელი ბაფთა აქვს შებმული, ტაფას ორდენი გაუკრავს, თოკი ჟინჟილებს არხევს. მარტო როდინი და ციცხვია ცხვირდაშვებული. მოუწევს ერთს ბნელ ლობიონში თავის დურთვა, მეორეს თავში ქვის ცემა, მე ტუალეტის ხეხვა გამარჯვების მიუხედავად.